მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, აროს არხის სტუმრებო, აროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით მე და თქვენ აროს არხზე, აროს სამყაროს არხზე. Და თქვენთვის გაიშლება ტარო მთელი კვირის პროგნოზზე, როგორი კვირა იქნება, რისი თქმა სურს სამყაროს ჩვენთვის. ვნახოთ. რისი თქმა სურს სამყაროს ჩვენთვის. Ესე იგი, ვსაუბრობთ ჩვენ თუ როგორი იქნება მომავალი ერთი კვირა. Თქვენი ჩანაფიქრის ასრულება, როგორ ხედავს თელ კვირას თქვენთან მიმართებაში, რისი თქმა სურს სამყაროს თქვენთვის, რა გაფრთხილებები, რა წყალქვეშა დინებებია, რაც უნდა გაითვალისწინოთ მიმდინარე კვირას. Ეს ეხება პირად ურთიერთობას, კარიერას, ჯანმრთელობას, და თქვენ წარმოიდგინეთ ხალხთან დამოკიდებულებასაც. Რამდენადაც ამ უკანასკნელს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენს წარმატებაში. ხალხის დამოკიდებულება. Რამდენად პოზიტიურად არიან ადამიანები ჩვენს მიმართ განწყობილი. Ну, მოდით ნახოთ, შევეკითხოთ. Ზოგადად მთელი კვირა როგორ ჩანს აბა? თქვენთან მიმართებაში მთელი კვირა, მისი ენერგეტიკა, მისი განწყობა. Მთელი კვირა გამოვიდა. აქ ამოვიდა ემოციური არკანი, თასების მეფე. თასების მეფე თქვენი ემოციები ჩანს, განსაკუთრებით ეს ემოციები დაკავშირებულია თქვენს რომანტიკულ ურთიერთობასთან. თქვენს სურვილთან, კონკრეტულ პიროვნებასთან, ურთიერთობის დალაგებასთან დაკავშირებით. Თქვენი მცდელობა, რომ ეს ურთიერთობა დალაგდეს. Რაღაცა პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი პერიოდი. Შეიძლება ეს პერიოდი ეხებოდეს თქვენს ურთიერთობაში, აი ამას. Ურთიერთობის განახლება და ასე შემდეგ. Ან საერთოდ ზოგადად თქვენ ცხოვრებაში ახალი პერიოდი იწყება. Თან ამავე დროს მთელი კვირა იქნება იცით როგორი? Რაღაც საკითხის წინაშე დადგებით. Როგორ მოვიქცე, რანაირად მოვიქცე, ასე თუ ისე, გადავდგა თუ არა ნაბიჯი. Ზოგადად აი ასე ჩანს. Ესე იგი ეს მომავალი კვირა. Და კიდევ მინდა შევეკითხო ამ კვირაზე. Კიდევ მინდა შევეკითხო. წყალქვეშა დინებები, რაც უნდა გაითვალისწინოთ. Აბა ვნახოთ, რა არის ის? Რისი თქმა უნდა სამყაროს? Რისი თქმა სურს სამყაროს? Რა უნდა გაითვალისწინოთ თქვენ მიმდინარე კვირას? Sami arkanis pasohi. Aha, თქვენ გეხართ რაღაც ძალიან ისეთი ცვლილებების წინაშე. Ამაზე ნერვიულობთ, ამაზე გაქვთ ფიქრი. Აი, რო თქვენ კარზია მომდგარი დიდი ბედნიერება. Ეს შეიძლება იყოს, აი ხო გეუბნებით, შეიძლება ეს იყოს დიდი ბედნიერება და ოჯახებასთან დაკავშირებით, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, გაჩვენოთ? Ათიანის მონეტები ჩანს. აი ეს არკანი ზოგადად მოიაზრება ყველანაირ წარმატებაზე, წარმატებასთან მიმართებაში. კარიერული წარმატება, ჯანმრთელობა, დაოჯახება, აი ყველაფერი, რასაც ადამიანი ისურვებს მატერიალურ დონეზე. აი ამასთან დაკავშირებით ჩანს თქვენი ფიქრი. როგორ იქნება, რანაირად იქნება? Ну, ჩქაროთ, ყველაფერი კარგად იქნება. Იმიტომ რომ რაღაცა მოვლენები უნდა მოხდეს, რაღაცები ვითარდება, რაღაცები უნდა გადალახოთ თქვენ. გესმით, რაღაც ბარიერებია. ყველაფერს აქვს თავისი დრო. ნახეთ, აქ პირამიდა. პირამიდა არის ნიშანი განვითარების, ხო? მაღლა-მაღლა ასვლის, რო იყვნენ გარმი ადამიანი, როცა ვითარდება. თქვენ საკმაოდ მიღებული გაქვთ უკვე თქვენი გამოცდილება, ცხოვრებისეული გამოცდილება, რაც მაძლევს იმის თქმის საშუალებას და უფლებას, რომ ვთქვათ თქვენ იმყოფებით რაღაცა სულიერი განვითარების იმ დონეზე, როცა ნაკლებად უშვებს ადამიანის შეცდომას. ნახეთ ფარველი ანგელოზების ფრთების ქვეშ ხართ, მისი მფარველობის ქვეშ. ხედავთ? აი ნახეთ. გაქვთ რაღაცა შანსი, პერსპექტივა, რომ თქვენ მიაღწიოთ რაღაც აი თქვენს კუთვნილ ბედნიერებას. Არის შანსი. Ახ ჩანს გაბწყინება მზე, ბარაქა, პირად ურთიერთობაში კმაყოფილება, კარიერული თვალსაზრისით კმაყოფილება,
თქვენ წარმოიდგინეთ მესამე თვალის განვითარებული გაქვთ, მესამე, აი ხედვა, შორშჭრეტა, ინტუიცია. Შინაგანი ხმის მოსმენად შეგიძლიათ. Მაგრამ რაც არის თქვენი ნაკლი, გინდათ გითხრათ რა არის, ეს არის ემოციები. Ემოციები, რომელიც გიშლით ხელს თქვენ. Რომ რაღაცნაირად აი ძალიან ისე გონივრულად გადაწყვიტოთ ხოლმე რაღაცა საკითხი. Პირველ რიგში ემოციები მირბის, რაც გიშლით ხელს წარმატებაში, აი ეს დაიმახსოვრეთ. Ეს გაფრკოლებთ, ეს ანელებს თქვენს წარმატებას, ყველანაირი მიმართულებით. Ჩქარობთ, აჩქარებული ხართ. Მოდით ვნახოთ, როგორ ჩანს ხელშემწყობი ფაქტორები. Კვირის ხელშემწყობი ფაქტორები, როგორ ჩანს. Ძალიან საინტერესო კარტები ამოდის. Სამართლიანობის არკანი ამოვიდა. Დაფარულია ინფორმაცია და მოდით ახლა ჩავეკითხები მე ამას. Დაფარული ინფორმაცია და კიდევ და კიდევ ვიტყოდი, რომ თქვენ ცხოვრებაში ძალიან საინტერესო პერიოდი იწყება. Აი ეს კვირა იქნება გადამწყვეტი რაღაცა საკითხებში. Რა საკითხის წინაშეც გეხართ ახლა თქვენ? Ეს შეიძლება იყოს პირადი ურთიერთობა, შეიძლება იყოს კარიერა, შეიძლება იყოს ჯანმრთელობა და შეიძლება იყოს რა იცით. არ არ გამორიცხული იყოს სასამართლო საკითხებიც. მოდით ვნახოთ, აბა, სამართლიანობის არკანი ჩანს აქ. Რისი თქმა უნდა, რა არის აქ დაფარული? Რაღაცა მოდის თქვენკენ. თქვენკენ მოდის, აი კმაყოფილება, იცით როგორი კმაყოფილება რო აი გამართული რო იქნებით აი ესეთი. Რასაც ამდენი ხანი ელოდებოდით. Აი ნახეთ, თქვენი მოლოდინი. Რასაც ამდენი ხანი ელოდებოდით მეთქი ვთქვი და თქვენი მოლოდინის აი ეს არკანიც ამოვიდა. Ადამიანი რომელიც ელოდება. Თუ როდის მოიმკის დათესილს გესმით? დათესილს, ანუ უნდა ესე იგი რაც დადით ესეთ ენერგეტიკული თვალსაზრისით, რაც გაგიციათ ფინანსურად, ქველმოქმედებით, სიკეთით, სიყვარულით, ფიქრებით, ზრუნვით, აი ეს ყველაფერი თქვენ თავის დროზე დაგიბრუნდებათ. ეს არის თქვენი კუთვნილი გესმით, თქვენ გეკუთვნით. თქვენ გეკუთვნით და ცოტა არ იყოს მოწყენილი ხართ, იმიტომ რომ თქვენ რომ ეხლა გჭირდებათ, აი ეხლა არ არის ეს ყველაფერი, მაგრამ დამიჯერეთ ისეთ დროს დაგიბრუნდებათ ეს ყველაფერი, თქვენი გაცემული მადლი, ასე ვთქვათ, როცა აი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თქვენთვის, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. Მოდით ვნახოთ, აბა შევეკითხოთ. Რამდენად მნიშვნელოვანია აი ეს სამყაროს მიერი დახმარება? Უმნიშვნელოვანესი. Ფაქტიურად მეორე სიცოცხლე გაიხსნება. Ეს შეიძლება ეხებოდეს პირად ურთიერთობას, შეიძლება კარიერასაც ეხებოდეს. ფინანსურად ძალიან კარგად ჩანხართ. Რაც შეეხება პირად ურთიერთობას, პირად ურთიერთობაში არის რაღაცა ბარიერები გადასალახი, თუმცა აქაც თქვენი მონდომებით, თქვენი სურვილით, რომ ძალიან დიდი სურვილი გაქვთ, რომ აი ეს ყველაფერი დაბრკოლებები და ეს წინააღმდეგობები გადალახოთ, მაინც ახერხებთ ამ ყველაფრის გადალახვას. პიროვნებაზე გამარჯვება, მოდით ვნახოთ, რაღაც ჩანს აქ. კვირის განმავლობაში პიროვნებაზე გამარჯვება. პიროვნებას, რომელსაც გონია, რომ ეს ურთიერთობა დასრულდა, სულაც არ არის მასე. აგრძნობინეთ მას, რომ თქვენი მხრიდან გრძელდება ეს ურთიერთობა. ეს მხოლოდ გაეხარდება მას. და დაინახავთ თქვენ ამ სიხარულს. მას გონია, რომ ეს ურთიერთობა დასრულდა და არის ძალიან მოწყენილი. შეგახედოთ, აი ნახეთ. ადამიანი, რომელიც არის ძალიან დიდ დარჩში. ის ვერ ხედავს თქვენგან სურვილს და ამიტომ აგრძნობინეთ აუცილებლად. აუცილებლად აგრძნობინეთ, ნუ იხევთ უკან. თქვენი პატივმოყვარეობა ცოტა დათრგუნეთ და ნუ ელოდებით მისგან ნაბიჯებს. Გადადგით თქვენ ნაბიჯი, ამ ნაბიჯებით თქვენ ძალიან გაახარებთ ამ პიროვნებას და უფრო ეყვარებით.
ისეთი მადლობელი იქნება. Შეიძლება პირადად მადლობა არ გამოხატოს, მაგრამ აი მისი საქციელი, მისი გრძნობები იქნება ძალიან შეამჩნევთ ამას ყველაფერს, რომ ბედნიერად იგრძნობს თავს ეს ადამიანი. Შეიძლება ითქვას, რომ დაურეკავთ იმ დღესვე, აი იმავე წუთს წამოვა თქვენკენ, თქვენ სანახავად. Და მოდით შევხედოთ კიდევ და კიდევ, როგორ ხედავს მომდევნო კვირას და როგორი შეკითხვა დავსვათ აბა. თქვენი გამარჯვება, აი ამ მომდევნო კვირას, ნუ რა ჩანაფიქრიც გავთ, ხო, რაც ჩაგიფიქრებიათ, ხო, აბა ვნახოთ. თქვენი გამარჯვება აი ამ კვირას, მომდევნო კვირას, როგორ ხედავს კარტი. თქვენი გამარჯვება ჩანაფიქრთან დაკავშირებით. აქ ამოვიდა ორი არკანი. მე მგონი თქვენ გაინტერესებთ პირველ რიგში რომანტიკული ურთიერთობის ამბავი. იმიტომ რომ აქ ჩანს, ნახეთ, ესეთი სიტუაცია. ორი არკანი ამოვიდა. თქვენი შეხვედრა ჩანს და პიროვნება, რომელიც თქვენკენ დგავს ნაბიჯს. საჩუქრით, ძალიან კარგი წინადადებით შემოდის თქვენ ცხოვრებაში და თქვენი შეხვედრა ჩანს. მოდით აი მოკლედ შევეკითხები ამ ურთიერთობის განვითარებას. მოდით შევეკითხოთ ამ ურთიერთობის განვითარებაზე. ამ ურთიერთობის განვითარებაზე შევეკითხოთ მთელი კვირის მანძილზე. როგორი განვითარება ექნება ამ პირად ურთიერთობას? ეს ადამიანი გიბრუნდებათ, თუ დაუშვათ, ეხლა არის დაპაუზებული თქვენი ურთიერთობა. ვაი, მე ისევ ჩანს, ნახეთ, როგორი მოწყენილია. ისევ გამოჩნდა იგივე. ვიღაცის ინფორმაცია მომაწოდა ეხლა ტარომ და მაწვდის. ისევ და ისევ ვიმეორებ, რომ თქვენი ნაბიჯების გადადგმა განაახლებს ამ ურთიერთობას. ეს რაც შეეხება კვირის რომანტიკულ ურთიერთობას. ეხლა მოკლედ შევეკითხოთ კარიერას. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. კვირის ინფორმაცია, კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. სამი კარტის ინფორმაცია. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. აქ არის ესეთი სიტუაცია, თითქოს არის რაღაც ფინანსური გარღვევა, მაგრამ ამასთან დაკავშირებით გაქვთ ძალიან დიდი მხარდაჭერა სამყაროდან. თითქოს აი ეს რაღაც მოვლენა, რაც ხდება, ფინანსური გარღვევა და ერთგვარ განსაცდელთან არის ეს დაკავშირებული. ეს არის ისიც იმ შეცდომის, თუ იმ წინ დაუხედავი ნაბიჯის გამოძახილი, რაც თქვენ დაშვებული გაქვთ აი ამ საქმეში. შეიძლება ეს უბრალოდ სიტუაცია გიშლით ხელს, რაც მიმდინარეობს აი ეხლა ეკონომიური, თუ ნუ რაღაცა ბიზნესში, როცა არის ადამიანი, რაღაც გამოჩნდება ხოლმე ყოველთვის რაღაც ესეთი სიტუაციები, რაც გიშლის ხელს. არის აქ რაღაც ესეთი, თითქოს ქტოვებთ თქვენ ეს წარმატება, რაც ჰქონდათ ადრე. ნახოთ აბა ადრე როგორი წარმატება ჰქონდათ წარსულში. ხო, ნუ რაღაც ახალი პერიოდი იწყება აშკარად. წარსულში ჰქონდათ რაღაც ერთჯერადი მადლი, ასე ხვთვისა, ხვთვისგან ერთჯერადი მადლი, რომელიც გამოიყენეთ. რაღაცნაირად, რაღაცა პერიოდი წარმატებულად იყავით. მაგრამ ეხლა ეს ყველაფერი თითქოს ახალი პერიოდ განახლებას საჭიროებს, მოკლედ განახლებას. რაღაცა ცვლილებები შეიტანეთ, რაღაცა გადახალისება მოახდინეთ თქვენ საქმიანობაში. ეს მხოლოდ თქვენ წაგადგებათ და გაამრავალფერონებს თქვენს ფინანსურ შემოსავალს. აი ნახეთ. ნახეთ თქვენი კმაყოფილება ჩანს. სიტუაცია, რომელიც საჭიროებს განახლებას, იმისათვის რომ შეინარჩუნოთ აი ეს დონე. კარგი დონე, უფრო სწორად, კარგი დონე. ხო, ეს რაც შეეხება კარიერას, ფინანსებს და ბიზნესს. აბა ეხლა ვნახოთ ჩვენ ჯანმრთელობასაც, შევეხოთ მთელი კვირის ჯანმრთელობას, როგორ ხედავს და საერთო ჯანმრთელობის პრობლემა თუ არის თქვენთვის. იმართება თქვენთან მიმართებაში, ვაი, გადმოვარდა. აბა ვნახოთ რა გადმოვარდა, ერთ ის საინტერესოა, რა ჩქარობს. რა ჩქარობს, ვნახოთ. 1 2 3
შვენიერი არგანებია თლიანობაში, ნახეთ, ენერგია, მხნეობა, ძალა, რწმენა, იმედი. Თუმცა არის რაღაცა პატარა პრობლემა, რომელზედაც დაგჭირდებათ ფინანსების გაღება. Კი ბატონო, ჩანს რაღაცა პრობლემა. Ეს არის იცით როგორი პრობლემა, შეიძლება იყოს მემკვიდრული, შეიძლება იყოს ჰორმონალური, ნუ რაღაცა ესეთი. Hormonaluri, upro fikrop, hormonaluri problemebi. Magram qualaferi shenivrat kargat alagdeba da moçesrikdeba. Da bolos, tkveni chanafikri, rasats tkven gegmavt ai am momaval 7 dgeshi, rasats tkven gegmavt, rogor khedas ai am chanafikris ganxortsielebas shekhetot. Თქვენი სიტუაცია მშვიდდება, წყნარდება. Პრობლემების წინაშე ნამდვილად დგახართ და ამ პრობლემებს დაძლევთ თქვენი აქტივობით, თქვენი მუშაობით, თქვენი აქტივობით და რაღაცას ნაბიჯებს დგამთ, რა კარგია. Რაღაცა ნაბიჯებს დგამთ და აი ნახეთ, თქვენი პრობლემები გადადის წარსულში და მოდის დიდი წარმატება თქვენი აქტივობის მერე. Ხედავთ. დიდი წარმატება გიახლოვდებათ. Აი ძალიან მალე დღე-დღეზე ამ კვირაში დიდი წარმატება და დიდი კმაყოფილება გელოდებათ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა, წარმატება და ყველაფერი კარგი, რაც თქვენს გულს გაეხარდება. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343, დამირეკეთ დამი მესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგვიძლია გავშალოთ ტარო და უშუალოდ თქვენ თვითონ დაუსვათ შეკითხვებს ტაროს. Ai ასე მუშაობს ტარო ჩვენთან მიმართებაში, ყოველდღიურ ცხოვრებაში. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.